მოგესალმებათ ნიკა არავიძის შოუ 1 ივნის ჩვენი მშობლიური ტელეკომპანია 26 წლის გახდა. ყველა რუსთავი ორელს ვულოცავ იუბილეს რა არ გადაუტანია ჩვენს ტელევიზიას 26 წლის მანძილზე. 1000 ბრძოლა, რევოლუცია, ხელისუფლების თუ ხელმძღვანელობის შეცვლა, შემოტევა, სასამართლო. მოკლედ ერთადერთი წისკვილის ქვა დატრიალებულა ჩვენს თავს. ხო და მოდანილი ეს წისკვილის ქვა კართან ან დაგვადეთ ბარემ თავზე ან წაიღეთ სადმე თორემ თავისუფალმა სიტყვა 9 ჯერ წამოკრა უკვე ფეხი. გუშინწინ თბილისში საშინელი აფეთქების ხმა გაისმა. გადარეულა ივანიშვილი, რა ხდება სოციალური აფეთქება ხო არ არისო, მაგრამ უთხრეს არაფერი გრიგოლიჩ გაზგაზამართი სადგური აფეთქდაო და დამშვიდა კაცი. ეს აფეთქება საკმაოდ დიდი სიმძლავრის იყო, მაგრამ მადლობა დედაქალაქის მერიას, რომ ამ გაზამართ სადგურს თავის დროზე შემოუშენა ირგვლივ საცხოვრებელი კორპუსები, რომ ქალაქი არ დაზიანებულიყო. ამას წინაც არ გათვლა, ხო უნდა გენაცვალა. პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია პარლამენტის წინაშე ანგარიში წარსდგა, ოპოზიციამ პრემიერს კორუფციული ტენდერების ფაქტებზე შეუტია. თუმცა გახარიამ ოსტატურად იუარა. ნახოთ ვიდეო. რა კორუფცია ხალხმა? შეიძლება ვიღაცამ ვიღაცას ქართულ ჯიგრულ პონჩი რაკმა. რა კორუფცია რასამთ? იქ ეგეთი თემა. ვაიმე, სიტყვაზე დამიჭირეთ რა. მართალი. რა შუაშია კორუფცია? ქართველმა მინისტრმა ძმაკაც ქართულ ჯიგრულ პონჩი რომ ტენდერი მოაგებინოს და რაღაცა 400,000 ცალი პურის ფული აშოვნინოს. ეგა კორუფცია. ეგა კორუფცია, ხო? რა ვიცი. ანუ რა გამოდის? ადამიანები მილიონერიან ტენდერს ჯიგრულ პონჩი იგებენ? კაი ბატონო, 1-2 ასეთი ჯიგრობა გამიგია, მაგრამ თლად კი არ უნდა გადაიჯიგრო თავზე აღლას. გახარიამ საკუთარი ისტორიული გამოსვლა პარლამენტში კიდევ ერთი სიტყვით უკვდავყო. ნახოთ ეს ვიდეოც. ახეთ როგორი სიტყვა ვისწავლე? სეროპრევალენტური კვლევა. სეროპრევალენტური კვლევა. ჩავაბარეთ ხონით ეს ადამიანები. სეროპრევალენტური კვლევა. ბატონო გიორგი, ამ ხელა გაურკვეველი სიტყვის დამახსოვრებას. სამშობლო როგორც უფალი ერთია ქვეყანაზე და დაგემახსოვრებინა და არ ჯობდა? ხალხის მყოფილი იქნებოდა და უფალიც. გახარიას ყველაზე მწვავე კითხვები გიგა ბოკერიამ დააყარა, თუმცა მას ჯავშან ჟილეტივით გადაეფარა ირაკლი კობახიძე და ჭადრაკის ენა მოიშველია. გახარიამ საკმაწვილო შამათი ჩაუსვა მესამე თანრიგოსან ოპოზიციას. კარგით რა ირაკლი. ბოკერიას ჭადრაკის ენით რას მოუგებს? შენ რო ბავშვობაში პასკას თამაშობდი სილაში, ბოკერია ჭადრაკში აღებული ოქროს მედლებით და მსოფლიო ჩემპიონის თასებით თამაშობდა საქმე. თან ისიც ხო გაგიგონია, მეფეს და პაიკს ერთ ყუთში რო ყრიან. ხო და რაში გაწყო ახლა შენ დახურულ ყუთში კაკოე ბობოხიზესთან ერთად ყოფნა გადაგება. ნაციონალმა დეპუტატმა რომან გოცირიძემ წაიტრაბახა კიდეც 8 შეკითხვა ვესროლეთ მთავრობას და 8-ვე გავარტყითო. ოღონდ ფეხებშიო. თავში არ გვინდოდაო. მაგას ბატონო რომან ისევ თავში გესროლა დარჯობდა? ფეხებში რო ესროლებ მთავრობას ხალხს მოხდ ეგ? იქ არ კიდია ზუსტად ხალხი? სხვათა შორის მართლა სულ დაცხრილული ქონდა გახარიას ფეხები ოპოზიციის შეკითხვებით. ექიმებმა შეკითხვები კი ამოუღეს. ერთადერთი კითხვის ნიშანი გაჭედილა სახსარში და ვერ ეხებიან. ეს რო ამოვაცალოთო, შეიძლება სირცხვილისგან დაიცალოსო. ხო და სადგინდა იშოვო მთავრობაში დონორი. ვისა გასაცემის სირცხვილი. პარლამენტში რომან გოცირიძესა და გია ვოლსკის შორის ტიპიური ველური დასავლეთის დუელიც კი გაიმართა. ჯერ ვოლსკიმ დააჭედა გოცირიძეს მუხთალი ტყვია, ამის შემდეგ გოცირიძემ დენთის კვარში გაახვია ვოლსკი. ნახოთ ვიდეო.
ოპერატორს გამორჩა, თორემ იქვე კუთხეში კვიციანი წიდგა და ასე აკეთებდა. მოკლედ, გამართეს შუა პარლამენტში ომობანას თამაში. ამაზე რა ვთქვა არ ვიცი. რა უნდა ვთქვა. გია რომან ამოდი ჭამეთ და ჩადით ისე. რა გავაკეთე. ამ ფაქტზე გაბრაზებულა გიგი უგულავა. ეს ნაცები და კოცები ომობანას თამაშობენო, ბიძინა დამალობანას თამაშობსო და რაღა მევხვდება სულ დაჭერობანაო. წინასაარჩევნო მარათონში უკვე აქტიურად ჩაერთო ოპოზიციური პარტია ლელო, მამუკა ხაზარაძემ განაცხადა, ჩვენ არ შეუერთდებით გაერთიანებულ ოპოზიციასო. ანუ არც ნაცები ვართ და არც კოცებიო. ასე რომ ოქტომბერში თვითონ ხალხს მოუწევს აირჩიოს რომელი ურჩევნია, TBC ბანკი, ქართულ ბანკი თუ სისხლის ბანკი. ქართული ოცნების ერთ-ერთმა დამფუძნებელმა და შემდეგ იქედან გამოფუძნებულმა ეკა ბესელიამ გითხრა, ეს ჩემი ბოლო არჩევნებია, დავიღალეო. ანუ პოლიტიკაში აღარ გინდათ ხალბატონო ეკა? რა ვიცი, თქვენთვის ძალიან ადრე ხო არ არის ენის ლუსმანზე ჩამოგიდება. ისე მართლაც რთულია პოლიტიკოსობა. ჯერ პარტიაში უნდა დაიმკვიდრო თავი, მერე საკუთარი ცხოვრება უნდა აიწყო, მერე გამოეყო პარტიას, აქეთ მთავრობას ებრძოლო, იქეთ ოპოზიციას და ხალხზე ზრუნვას რო გადაწყვეტ, სწორედ მაშინ გამოგეცლება ძალა. აი დაღლილი ხარ უკვე. გავრცელდა ინფორმაცია, რომ სანდრო ბრეგაძე და მისი ნეოფაშისტური ორგანიზაცია ქართული მარში პოლიტიკურ პარტიად ყალიბდება და არჩევნებში მიიღეს მონაწილეობას. გამიხარდა ჩვენთვის მშვენიერი სახუმარო და საღლაბუცო თემა, მაგრამ შერაგეშველება შემოდავყობილო ქვეყანა. ჩვენს ქვეყანაში უცნაური ამბები ამით არ სრულდება. გუშინ თბილისში ერთი ყვავი 5 მოქალაქეს დაესხა თავს. ნახოთ ვიდეო. არა, მესმის რომ წინასაარჩევნო პერიოდია და ყვავი გააქტიურდა, მაგრამ სანდრო ბრეგაძეს რა უნდა, ეს ვერ გავიგებე. ყვავის ამ საქციელით გაოგნებული დარჩა მთელი ერი. რა გჭირთ ხალხო? სააკაშვილის, ივანიშვილის, ემზარკვიციანის და სანდრო ბრეგაძის ქვეყანაში ყვავის არაადეკვატური საქციელი გაგიგვირდათ რომელიმე? ვაგრძელებთ არაადეკვატურობის თემას. დიმიტრი ხუნდაძემ განაცხადა, საქართველოში ბავშვთა სიღარიბე ნაციონალების დროს დაიწყო. მართალია. გახსოვთ ალბათ ნაცების დროს როგორი ტიტლიკა და ბავშვები იბადებოდნენ. აღსაცმელი საშუალება არ მქონდა. კარგით რა, ბატონო დიმიტრი. ყველაფერს აქვს საზღვარი. რა სიღარიბე დაიწყო ნაცების დროს? 1995 წელს რომ ნახე სნიკერსის რეკლამა 2005 წელს გავსინჯე პირველად. ხუნდაძემ ისიც გითხრა, რომ ჩვენი მთავრობა ჩანასახშივე ზრუნავს ბავშვებზეო. მოკლედ, ამ ბოლო დროს ისე აქტიურობს ჩვენი მთავრობა, მეშინია ჩასახვის დროსაც არ წაგვიკრან ხელი. სწორია, მთავრობა ჩანასახში უნდა იზრუნოს ბავშვზე. აბა რო დაიბადება, თვითონაც კი აქვს 2 ხელი და ფეხი, მიდგეს, მოდგეს, მიხედო საკუთართან. ქვეყნის პირველმა ჭაბუკმა თეიმურაზ გორჯესტანმა ინტერნეტით კრიტიკული მიმართვა გაავრცელა. პატივი ეცი დედაჩემს და მას უმადლოდეთ, რომ დღეს სამსახურები გაქვთო. კაი ბიჭია, მაგრამ ჩქარია. ჩემო გორჯესთან, პირიქითა ეგ დედა შენი უნდა უმადლოდეს ქართველ ხალხს, რომ სამსახური აქვს დღეს. პანდემიის გამო დაწესებული ბევრი შეზღუდვა უკვე მოიხსნა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი ამუშავდა, ოღონდ მგზავრებს აუცილებლად უნდა ეკეთოთ პირბადე. ამ კანონს ეგრევე დაემორჩილა მარნეულის მიკროავტობუსის მძღოლი, რომელმაც მგზავრებს თვითონ დაურიგა პირბადეები და მარშრუტკიდან ჩამოსვლისას ისევ ჩამოართვა, რომ შემდეგი რეისის მგზავრებისთვის დაერიგებინა. სხვათა შორის
ეს ისეთი კანონმოუჩილი კაცია, რომ პირბადების გარდა ხელების დეზინფექციასაც წამდაუწუ მიტარებს. ტრანსპორტის გარდა პრემიერი იმასაც დაგვპირდა, რომ ფეხბურთის მატჩებიც უნდა განვაახლოთ. ოღონდ ხალხის გარეშე. რასაბობთ, კაცო? აქამდე ფეხბურთი ისედაც ფეხბურთის გარეშე გქონდა და ახლა ხალხის გარეშე ვსტოვებთ. რაღად გვინდა მაშინ ამხელა სტადიონები, გლიჯოთ კორპუსები. აქ მოკო кайმა ტრაქტორი კიდე. აი ვიხუბრეთ. აი გენიალური იდეაა უხალხო ფეხბურთი. ოღონდ ეს იდეა უფრო გლობალურად უნდა გავშალოთ. გავხსნათ ტურისტული სეზონი ხალხის გარეშე. ავაგუგუნოთ ქარხნები ხალხის გარეშე, ეკონომიკაც განვავითაროთ ხალხის გარეშე და ავაყვავოთ ეს ქვეყანა. ოღონდ აყვავდეს და იყოს ხალხის გარეშე, არ დავეძებ. იყოს. ჩვენ შოუს დაფორმებს ჯგუფი ფრენდსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობა. მადლობა ბიჭებო, ეს რაღაც შაბაშიან რაღაც არის ფიქრობთ, უბრალოდ ქართულ ჯიგრულ პონჩი რა. ახლა კი ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, გთავაზობთ ქართული მხატვრული ფილმის არაჩვეულებრივი გამოფენის პოლიტიკურ ვერსიას. გთხოვთ. Агули, агули. Тоже мне Паганини. რა შუაშია პიპინია პაგანი ეს არის თანამედროვე ხელოვნება იმას თუ მოეწონება იმას გინდა არ გინდა პრეზიდენტი პრეზიდენტი თუ არის გააცნო თემ სოფლიოს თავი რომ წამოვიდა რა რეზიდენციაში ხმლით ხელში და წურბლებით კისერზე არც ერთ სამიძე ეგარ გამოჩენიდა და ყველას პოლიტიკურად მკვდარი გონი ნისე თუ ხალია უნდა გაეპრანჭოს კიდეც დებატებშიც გამოიწვიოს და გააღიზიანოს კიდეც უკბინოს Евгений, то есть ხალხი. რას გეტყვიცი? ხალხმა პრეზიდენტად ისეთი ვინმე უნდა ერჩიოს, რომ ქვეყანაში გაჩერება არ ეზარებოდეს. მაინდა-მაინც ბრძენი არ არის საჭირო. მთავარია კარგად საუბრობდეს. არ არის ლამაზი, როცა ტელევიზორში ჩართავდა პრეზიდენტი აბდაუბდას გელაპარაკება. პოლიტიკოსი უნდა იყოს. დიპლომატი ჯობია მაინც. ჭკვიანი, მოხერხებული, მშვიდი და ცოტა ეშმაკიც. მაგისთანა მოხერხებული ჭკვიანი დიპლომატი და ცოტა ეშმაკი თავრობაში გიორგია მარგველაშვილი. გადააყენეს საწყი. აი, კაცო, რასამი. Ох, მობრძანდით ქალბატონო ევგენი, то есть სალომე, დაბრძანდით, თქვენს მიერ შეკვეთილი ქართველი ხალხის სკულპტურა მზად გახლავთ. ძალიანაც კარგი. ესე იგი, ჩემის მხრივ მინდა გითხრათ, რომ ასე ვთქვათ, მე გავაკეთე შემოთავაზება თქვენთვის, რომელიც ერთ ჩინოვნიკს მთელი წელიწადობის მანძილობაში ეყოფოდა ბიუჯეტიდან. ესე იგი, უფრო გლეხურად რომ გითხრათ და ვთქვა შეჭამდა, ესე იგი შეჭამდა. რამჭამელი, როგორი კორუმპირებული ტენდერები უყარდა ნამეტანი. ეხლა მინდა გაგაცნოთ ჩემი ხალხის მეგობრები. ესე იგი, სოფლიო ბანკის გამგე ამბროსი, ემისარი ნატოსი, ესე იგი, დამკვირვებელი ევროსი, სამხრეთ
ჰაოსი და შრდილოელი მეზობელი ქაოსი. აბა ეხლა შეგვიძლია ვნახოთ ჩემი ხალხის მონუმენტი. რა თქმა უნდა, მაინც რამდენს ნიშნავს, რომ პირადად იცნობთ ქართველ ხალხს. ჩამოხსენი ბიჭო. Вот. ჩემი ხალხი ეს რა გიქნეს ვაი. გაგაშვიშვლეს ვაი. გათაქსირებულები ვაი. მე ამ საქმეს ასე არ დარჩება. წავედით. გაწყნარდით ხალხო სალომე. 5 დღეში გამოვასწორებ ყველაფერს. თავად დავადგებით თავზე. გააცილებით ხალხი. არჩევნებზე გელოდებით. ოქტომბერში. მაშასე გადავიდეთ ჩვენს ტრადიციულ ინტერნეტ რუბრიკაზე, როგორც იცით, ორშაბათ დღეს ჩვენს Facebook და YouTube გვერდზე იდება კითხვა, რომელსაც თქვენ, ძვირფასო მეგობრებო, უნდა გასცეთ მხიარული და სასაცილო პასუხი. ამ კვირის კითხვის შინაარსი ასეთი იყო: ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები და მრავალ წერტილი. ვნახოთ, როგორ გააგრძელეს ეს ფრაზა ჩვენმა მეგობრებმა. დავიწყოთ. თორნიკე კვეზერელი. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, მაგრამ რადგინა ჩიტოვიჩ უკვე დამედო ვალები. ასეთი კომენტარი ბევრი იყო. გიორგი მგელაძე. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, იმდენჯერ შევიჩხიკინე, მახაც გაუჩნდა ბზარები. რა დღეშია ადამიანი. რასმონ კარასკო წალკიდან. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, მამიკომ ფეხი აიდგა და გაიხურა კარები. დაიგრა ოჯახი. ეკატერინე ქებხიშვილი. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, ტრაკი მაქვს გასიებული, ფართოდ გააღეთ კარები. ბაჩი ბახია. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, კორონა აღარ მოვიდეს, გადაუკეტოთ კარები. ახლა 5G მოვიდა, ალაპარაკდა შტანგები, გუშინ ავჩარკაც მღერო და ლაბეი შავი თვალები, მერცხალი წყალში დაცურავს, ღორჯო დაფრინავს ჰაერში, კურდღელი მგელზე ნადირობს, დათმა გაიძრო ლასტები, ტურამ ჯოკერში მომიგო, მომატანინა ქათმები, კატა ქუჩაში ტირო და თავს რითი მივცე ვალები, ვინც ეს ქვეყანა არია, ამოუცვიდეს თვალები. უფრო კაცრად ველოდი დამთავრებას. და შემდეგი ასეთი გიორგი კარანაია. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, ყველანი ერთად წავიდეთ, ვიყოთ ჩაჯმული თვრალები. ონისე ეხვაია. ეს დასურათებული, ანუ სურათიც უნანო. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, ხიდი მანქანა სიაფად, უკან გასაკეთებელია ბარები. აგრა ჩასვარი პოდიში და დღეისათვის ბოლო კომენტარი. კვასხვაძე უტა. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, ჩემი აი ბედეტა. ტრანსპორტი უკვე მოძრაობს, გაიხსნა კაფე ბარები, ჩემი ლექსი თუ არ ვარგა, სოცხალ არ მივალები. აი მე უღარ გავთავ. ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, როგორც მოგეხსენებათ, 1 ივნისი
იმის გარდა რომ რუსთავიორის დაბადების დღეა, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეცა. ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ გადავწყვიტეთ გავსაუბრობდით პატარა მეგობრებს და რამდენიმე აქტუალური კითხვა დაგვესვა მათთვის. ნახოთ ვიდეო. როგორი წამყვანია ნიკა არაბიცი? Ну, სათაცილო ძალიან სულ ვიკრიჭები. სულ ვიცინი ყოველ გადაცემაზე და ну, გააჩნია იქ როგორია, ну, ცოტა პოლიტიკური, ან მამა იცინეს, ну, მე იშვიათად იცინი. Ну, გააჩნია პოლიტიკურზე. მთელი ოჯახი უყურეთ, ხო? რა თქმა უნდა. აჰა, მილიონი ნაყინი გირჩევნიათ თუ მილიონი დოლარი? მილიონი დოლარი. რატო? მილიონი დოლარი უფრო მეც ნაყინს იყიდი ვიდრე მილიონი. მართალია. რას გაუკეთებდი შენს მეგობარს ქართულ ჯიგრულ პონჩში? მაგალითად, თოფს უყიდიდი. თოფს უყიდდი? კიდე ან ტანსაცმელს, ან მანქანას. სათამაშო მანქანას, თორე ნამდვილი მანქანის ფული სადმე. თქვენი აზრით როგორია კორონავირუსი? კოშმარი. კოშმარი? სკოლაში ვერ დავდივარ და გადავირევით, კომპიუტერი მეტვირთება და მე ვერ უსმენ ნახევარ გაკეთე. შენ თუ იცი ვინ არის საქართველოს პრეზიდენტი? სალომე ზურაბიშვილი. სალომე ზურაბიშვილი. 48 ნომერი. შენ რომ საქართველოს პრეზიდენტი იყო, რას გააკეთებდი? ну, მაქსიმალურად დავიცავდით ჩვენ საზოგადოებას კორონავირუსისგან. გასაგებია. ყველაფერს შევეცდებოდით. ყველა ადამიანს ვატყოდი რომ ან გადაეგდო არაფერი ქუჩაში, ურნაში ჩაეგდო. შენი აზრით როგორ უნდა დავამარცხოთ კორუფცია და ნეპოტიზმი? მე მსებში ვივარ ხო. და და ვარტობ. თქვენი აზრით რა არის სუბსიდირება? სუბსიდირება. სუპი? როგორი სუპი? გაყინული. გაყინული სუპი. რა არის საჭირო იმისთვის რომ მიგვიღონ ნატოში? ფული. ფული რამდენი? 20 ფული. გასაგებია. 20 ლარი. 20 ლარი. შენი აზრით რატომ ჯობია პროპორციული საარჩევნო სისტემა მაჟორიტარული? მორიც, ეს პოლიტიკაში არ ვერკებ, აი ვიღაცები დინარაძე მელია, ესეთი ვიღაცები ვიცი, მაგრამ პოლიტიკოსები იცი ყველა? ჰა? ბევრი იცი? თითქმის. თითქმის ყველა ის. აჰა. შემეკითხე და ყველას გიპასპორტი. მაჟორიტარული არ ვიცი რას უშვას. აი რა წარმოგიდგენია, მინანიანი. უფულო. მაჟორიტარები. უფულო. უფულო ხალხი? მაჟორიტარები. რაში უნდა დაიხარჯოს მთავრობის მოცემული 200 ლარიანი დახმარება? 200 ლარს. ხო. იმაში დავხარჯავდი რომ მე ყიდა ჩემი პატარა ტაქსასთვის პატარა ტაშტი. 200 ლარი რა უბედურობაა თვეში ამის. მაქსიმუმ ერთი. ну, 800-900 ლარი რომ დაეხმაროს ადამიანმა ნორმალურად. სპაიდერმენი უფრო ძლიერია თუ ბიძინა ივანიშვილი? სპაიდერმენი ევრევე დააბავდა ბიძინა ივანიშვილს სპაიდერმენი. იმიტომ რომ იქ ბიძინას ხო ქსელები არა აქვს აკეთა, ხო არ გამოუვადა და ფრენა ხო არ შეუძლია სუპერმენი ხო არ არის? ხო. მაგრამ ფულით ყველა ჯობს საქართველოში. დიდი მადლობა ჩვენს პატარა მეგობრებს, რომ ასეთ საინტერესო შეხედულებები აქვთ. ახლა კი ჩემო კარგებო, ეთერში მუსიკალური ნომრის დრო დადგა. თქვენს წინაშია ეთნო ჯგუფი. გთხოვთ მივესალმოთ სიმღერას ყირამალა ქვეყანაო. ყირამალა ქვეყანაო, ეს ვის გადაეყარაო? საქართველო ლურჯთვალაო, რამდენი ყავს უკანარაო. ოი და აგვაყირამალა. ხით ნატოში ვარ, ცალი რჩება უკანაო. ოი და აგვაყირამალა. პრეზიდენტად ავირჩიეთ პარიზელი უფალაო. ოი და აგვაყირამალა. წინწასვლა რომ დავაპირეთ, მაშინ დაგვასტუკარაო. ოი და აგვაყირამალა. დაგვამცირამალა, მოგვაჭირამალა და ჩვენ დაგვაბრალა. ოლიგარქმა არის სპინა, ხალხის ხვეწნა მუდარაო,
მისი ფული შეინახა ჩვენი გასუხარაო ჩვენ 64-ს პაძაწინას ძირი გამოუთხარაო სანამ შენსას მოადგება ღმერთო რამე უთხარაო ოი და არ ვაყირა მალა და გვამცირა მალა მოგვაჭირა მალა და ჩვენ დაგვაბრალა მაგიებიდან შემოთვალა მუქარაო არც იქიდან არის ვენებს ხითხიდა და მზუქანაო კორონამ რომ დედამიწას თავზე გადაუვარაო კიდევ კარგი აღმოგვაჩნდა ლაბორატორ ლუგარაო აქეთ ნაცია მოგოგდა კოკოლა და მუქარაო გოცირიძემ პარლამენტში ვოცკიმია ბუთხარაო ოპოზიცია თუ ხდება ნეტავბიძო მუხდარაო ადრე ერთად ბეში იყვნენ ახლა გახდნენ დუბარაო ირამალა ქვეყანაო ეს ვის გადაეყარაო ოი და არ ვაყირა მალა ვაგრძელებთ ახლა შოუში სტუმრის დროა. გთხოვთ მივესალმოთ ჩვენი სტუმარია ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი რომან კოცირიძე. პირველ რიგში მადლობა ბატონო რომან რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ. ესე იგი ძალიან აქტიური კვირა გონდათ, მინდა გითხრათ, იქ კახარიას ესროლეთ, 8 შეკითხვა, შემდეგ ვოლსკის ესროლეთ და ერთი ის მექნება რჩევა, ასე რომ ვთქვათ, ცოტა ფრთხილად უნდა იყოს თუ არა, პოლიტპატიმრობამდე ერთი ნაბიჯი გაქვთ. დამჩები. დიდი მადლობა, დიდი ეს ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა არის, რადგან არა თუ სროლისთვის, არამედ სიტყვით სროლისთვისაც შეიძლება პოლიტპატიმარი გაგხადოს ამ ხელისუფლებამ. გიამ რო გესროლათ ვოლსკიმ იმას ედო ზოგს ეს ვესტერნიდან აღებული ტყვის ხმას თქვენ გასროლას არ ედო არაფერი და რატო ვითომ მე მაყუჩიარით ვესროლე, ამიტომ ხმა არის ვესროდა. გაერთიანებულ ოპოზიციაში რა ხდება, მინდა კითხოთ, გაიმართა ხო გაერთიანებული ოპოზიციის შეხვედრა? არა, იმართება, ხშირად იმართება. და ეს მინდა კითხოთ აქავე, ამ გაერთიანებული ოპოზიციის შეხვედრებს გაერთიანებული პრობაციონერებიც ესწრებიან თუ ამათ ცალკე აქვს ჯერ და მერე გადმოდიან თქვენთან თუ როგორ ხდება? არა, ესწრებიან, რა თქმა უნდა, ორი უკვე თავისუფალია კონტროლისაგან, მაგრამ ნიკამელია კლავ მეთვალყურეობის ქვეშ არის. კონტროლდება. ხო, თქვენთან იყო ნიკამელია, ხო და წინა გადაცემაში თავისი ცნობილი სამაჯურით. და მან გითხრათ რომ უნდა აი ეს ხელისუფლება რო შეიძლება სულ მალე ოქტომბერში სამახსოვროდ წაიღოს სახში ეს სამაჯური. ხო. და გვაქვს დიდი დავა. მე ვეუბნები რომ სახში წაღებას ჯობია, მოდი დავადოთ იმ მოსამართლეს, ვინც ეს სამაჯური დაგადოს შენმე. კარგით, რა მაინტერესებს? ახლა ეს შეკრებები ძირითადად გაქვთ ლეიბორისტული პარტიის ოფისში და არაფერ არ შემიძლია ბატონ შალვაზეც არ კითხოთ, ეს მაჟორიტარების კანდიდატები, ნუ რაღაც დოზით მაინც შეარჩიეთ უკვე, ხო? კი, მეტნაკლებად. მეტნაკლებად, ხო? და ბატონი შალვა ალბათ დუშეთში იქნება. მაინც. ეს ჯერჯერობით ეს საიდუმლოა. უბრალოდ საიდუმლოა ეს. ხო, რატო ვკითხულობ? ვიცი, სლოგანი შეცვლა მე მგონი არ დაჭირდება. ის შვენი ერთხელ მაინც მანდეთ დუშეთი, ახლა დუშეთი იქნება. ან უფრო კონკრეტული ერთხელ მაინც მანდეთ კოტორანტკარი და ნახავთ როგორ იქნება. არა, ეს სლოგანი არ დაჭირდება, ვინაიდან ბატონი შალვა ლეიბორისტის ღირსეულ პოსტს დაიკავებს სულ მალე ახალ ხელისუფლებაში. თქვენი საქმე ხო არ გარკვეულა, ანუ თქვენ ხო არ იცით რომელ ოლქში იყრით კენჭს? ჯერჯერობით არა, მაგრამ ვფიქრობთ. უბრალოდ ერთი რამე მინდოდა მე თქვა რომ არ იყაროთ იქ კენჭის, სადაც გიავოლსკი იყრის კენჭს. რატო? იმიტომ რომ
კიდე ერთ შეერაღებულ კონფლიქტს ვერ გადაიტანა ჩვენი ქვეყანა. უკვე ეს იქნება პრემიერობის კანდიდატიც ხო არ გყავთ, ხო არ შეჯერებულ ხართ ან ძალიან ბევრს აქვს პრეტენზია და ძალიან ბევრს აქვს ასე ვთქვათ სამართლიანი პრეტენზია ამას, მაგრამ წინასაარჩევნოდ ეხლა რომ არ მოხდეს ამ თემის სირიგლივ გარკვეული უთანხმოება, აბდექი და გუშინ ღამით დავწერე პოსტი. აი რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი. ერთჯერ მაინც უნდა იყოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. აუცილებლად უნდა იყოს პრეზიდენტის ყოფილი მრჩეველი. თუ გინდა პრემიერ-მინისტრობა, ვიცე-პრემიერად უნდა კონდეს ნამუშევარი, ხო ერთხელ მაინც. ხო, რაღაც შეხება. და ვისაც უნდა რომ პრემიერ-მინისტრობა წარმოადგინოს ასე ვთქვათ საკუთარი თავი, აი ამ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. ესე იგი თქვენ რა ჩამოთვალეთ ეხლა ბატონო რომან, მე ერთი კარგი ქართული მხატვრული ფილმი მახსენდება, მასეთი ჩვენს ქალაქში დიმიტრია გელოვანიო და ალბათ დიმიტრია გელოვანი, მაგრამ მოკვდა საწყალი და რა გავაკეთოთ? ხო, მაგრამ რატომ დაილია ქვეყანაში ეკონომისტები? მაგალითად არა, თავარი ერთ-ერთი კრიტერიუმი რა თქმა უნდა იყოს ეკონომისტი აუცილებლად და არანაკლებ პროფესორის ხარისხის და კიდევ უფრო მეტი ბოლოს და ბოლოს კავკასიური გარეგნობა უნდა კონდეს და ცხვირის სტანდარტებითაც უნდა შეესაბამებოდეს კავკასიურ ჰაბიტუსს. ხო და აი ასეთი თუ ვინმე მოიძებნება, ბუნებრივია რომ დააკმაყოფილოს ამ კრიტერიუმებს. ჩავწერე ისეთი რთული კრიტერიუმი, რომელიც საქართველოში შეუძლებელია რომ შესრულდეს. მაგალითად. უნდა იყოს ბარსელონას გულშემატკივარი და ამავე დროს მოგწორდეს მადრიდის რეალი. ეგეთი იშვიათად რომ მოიძებნოს ახლა ადამიანი. სხვათა შორის ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა გვაქვს პარტიაში, ნახევარი არის ბარსელონას ხაზზე, ნახევარი რეალის ხაზზე და რეალის ძალიან დიდი გულშემატკივარია გრიგოლ ვაშაძე. და როდესაც დავიწყებთ ამ საფეხბურთო ასე ვთქვათ დავას და როცა საფეხბურთო პროფესიული არგუმენტები შემოაკლდება, დაიწყებს ხმამაღლა ასე ვთქვათ შეგონებას, როგორ შეიძლება სეპარატისტ კატალონიელებს უჭერდეთ ხარს და აი ამ პოლიტიკური ჭრილში გადახავს. და გადახავს პოლიტიკურ ჭრილში და დიდი უთანხმოება გვაქვს, მაგრამ ქართულ ოცნებაში არის სრული ჰარმონია. ხო, ეგ მაინტერესებდა, აი იქეთ ხო არ აკავთ. ხო, პარლამენტში ხო ვაკვირდები. ვისაც არ უნდა კითხოთ, არა? ყველა არის საჩხერის ჩიხურას გულშემატკივარი. და აბა ერთი გაბედონდა არ იყოს. მოდით ამ პრემიერობიდან ბარემ ეს რაც ვისაუბრეთ, გადავიდეთ მოქმედ პრემიერზე, არსებულ პრემიერზე და როგორ მოგეწონათ პარლამენტში პრემიერ კახარიას გამოსვლა? როგორ შეიძლება მოგწონებოდა, ვერც შეკითხვას პასუხი ვერ გასცა. დაუსვი ერთ-ერთი ყველაზე მწვავე შეკითხვა, ავიდა ტრიბუნაზე ორი სიტყვა თქვა. როგორ შეიძლება ამას პასუხი გავცე და ჩამოვიდა. და რა იყო ახლა? უამრავი შეკითხვა იყო, რა თქმა უნდა, ბავშვთა სიღარიბეზე, ქვეყანაში არსებულ სიღარიბეზე, მაგრამ ყველაზე მწარედ მოხდა გულზე ერთი, ასე ვთქვათ, ჩემი შენიშვნა, რომ საქართველო არის მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ამ პანდემიის პირობებში საკუთარ მოქალაქეებს არ გაუწია არც ერთი თეთრი ფინანსური დახმარება. ეს იყო 27-ში. 2 დღის შემდეგ გამოცხადდა ისევ. ხო, 29. და რა თქმა უნდა, დარწმუნებული იყო, რომ იგივეს გავიმეორებდით და დაიწყო წინა დღით მცირეოდენი ფულის დარიგება. მოვიდა და ამაყად განაცხადა, რომ ცდარია რომან გოცირიძეს ეს თეზისი, არა ვარ ჩვენ მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც ფული არ დაარიგა. სამაგეოდ ეს თეზისი მოითარგმნა სხვანაირად და მაინც ბოლო ადგილზე გამოდის ჩვენი მთავრობა. საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, რომელმაც პანდემიის პირობებში საკუთარ მოსახლეობას ფინანსური დახმარება გაუწია სულ ბოლოში. მაინც ერთადერთი ქვეყანა გამოდის, თანაც ძალიან მწირი და თანაც ძალიან ცოტა. დიდად არ შეცვლია, ანუ მე რა არის ისეთ ბატონურმან, მაინც ვერ დაგეთანხმებით მთლად. მე მომეწონა კახარიას გამოსვლა, რაღაც ისე ქართულ ჯიგრულ პონჩი ილაპარაკა რა. ესე რომ
მე ბოდიში ვიხდი რომ ბოლომდე ვერ უყური ამ ყველაფერს 7-0-ზე ჩამეძინა. ეს კობახიზის ტაბლოზე იყო 7-0, მაგრამ რომ მეორე ტაიმი არ გინახია თქვენ. 27 დამთავრდა. და რეალურად დამთავრდა 20-0. სხვა ქვეყანაში გადავინაცვლოთ ცოტა ხანი უკრაინაზე მინდა გესაუბროთ და მიხეილ სააკაშვილის იქ დანიშვნასთან დაკავშირებით გაგიხარდათ ალბათ ეს ამბავი ხო? რა თქმა უნდა არა მარტო ჩვენ გაგიხარდა, გაუხარდა მთელს ევროპას 50 მილიონიან ქვეყანას მიაქანებს, ასე ვთქვათ, რეფორმებით ევროატლანტიკური სივრცისკენ და შუაგულ, ასე ვთქვათ, ცივილიზებულ ევროპაში კაცი და ებრძვის კორუფციას და მთელი იმედები დამყარებულია მასზე და ბუნებრივია, რომ გაგვიხარდა და გულშემატკივრობთ ამავე დროს. ხო არა, მე უფრო სხვა მხრიდან დანიშნა არ მიგულისხმია რა. ანუ საქართველოსთვის ვეღარ მოვიცვლიო და ანუ გაცლით ცოტა ხანი მაინც მუშაობას. უფრო აღარ ჩაერევა. საქართველოსთვის ისედაც მოიცლის შეუძლებელია რომ უკრაინაში მიხეილ სააკაშვილის გაკეთებული საქმეები და უკრაინის წინსვლა არ აისახოს საქართველოს. ასე რომ ის ორ ფრონტზე იბრძვის თუ შეიძლება ასე ითქვას და ორ საქმეს აკეთებს და საჩვენო საქმესაც აკეთებს. რა თანამდებობაზე დაინიშნა რაღაც იყო რეფორმების საბჭოშიო ჩვენი მთავრობის ასე ვთქვათ იმით ენით თუ ვიტყვით მიხეილ სააკაშვილი ახლა უკრაინაში არის ანტიჯიგრული საბჭოს თავმჯდომარე და იქაურ ჯიგრებს ებრძვის როგორც აეროდროს ებრძოდა აქ საქართველოში. კი ბატონო. ესე იგი სიმბოლური ალბათ რომ ბატონობა თქვენი სტუმრობა ეკონომისტი ბრძანდებით, ფინანსისტი ზოგადად და დაემთხვა თქვენი სტუმრობა ლარის ცოტა გამყარების პროცესს რა. მაგრამ ლარი აღარა გვაქვს ფიზიკურად და არ ვიცი გიდა სამზე ორზეც რო ჩამოვიდეს რა. თქვენი აზრით ეს ბოლოდროინდელი ცოტა გამყარება არის ჩვენი მთავრობის დამსახურება თუ ამერიკაში მიმდინარე მოვლენების? სხვადასხვა თქვენ არც გახსოვთ. გახსენებთ რომ მე აქ ვიყავი თქვენთან, როდესაც იყო $1-დან 2 და 10. და თქვენ იყავით ვალუტჩიკი. კი, გახსოვთ? კი და 2 და მაშინ როგორ წუწუნებთ, ხო? როგორ მომესალმეთ, გახსოვთ? ხო, 2 და 10. ასე მომესალმეთ. აი აქ დაჯექით და ესე იგი საშინელ საგონებელში იყავით ლარი 1.65-დან დავარდა 2 და 10-მდე. აი ზუსტად რა დრო გასულათ. აი დღეს, აი სიმბოლურია, რომ დღეს უკვე არის ლარი 3 და 10, 3 და 20. აი და ძალიან სამწუხაროა და როგორ გარბის დრო, აი დრო გარბის ლარივით. ხო, კი ბატონო. ამდენი ხანი არ რა უცებ გაირბინა ლარის კურსმა? კი, აი ლარის კურსივით გაირბინა ჩვენი შეხვედრის დრომ და რა პირველ კითხვას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ლარს ამყარებს ამერიკული და ევროპული მხარდაჭერა, $3 მილიარდი მოგცეს ჩვენ დახმარების სახით და ბუნებრივია, როდესაც ეს დოლარები ქვეყანაში შემოდის, ის მოქმედებს ლარზე, მაგრამ მთავრობას რომ კითხოთ, მთავრობა იტყვის და ეროვნული ბანკი რომ ჩვენ ამყარებთ ამას. რო კითხო როგორ ამყარებთო? ამერიკელებს და ევროპელებს ფული ვინ წაართვა აბაო ეტყვიან. ვინ შემოიტანა ეს 3 მილიარდი? აი თითქოს და მათი მარიფათით, ესე იგი, აი ამ ფულით ლარის გამყარებაში რაღაც წვლილი მიუძღვით. ისე რომ ვიცოდეთ ეს საგარეო ვალია, რაც შემოდის ახლა, მისი 90% არის ვალი და ეს ვალი უნდა დაიხარჯოს ხალხისათვის და არა კორუფციული, ანუ ჯიგრული, ასე ვთქვათ, გზით ვიღაცების ჯიბეში გადასასვლელად. კი ბატონო. ზოგადად სოციალურ ქსელშიც აქტიური ბრძანდებით და ჩვენ მოვიძიეთ თქვენი ფოტოები რამოდენიმე და მინდა ვანახო ჩვენს ტელემაყურებელს და თქვენც რო გააკეთოთ რაღაც კომენტარი, ანუ რა დროა, რას აღნიშნავს, რა ხდება ამ დროს და ნახოთ თუ შეიძლება ეს ცნობილი თქვენი ეს არის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დამტკიცება, როდესაც ბატონი თადუმაძე აღმოჩნდა უდიპლომო. არა და ამტკიცებდა, რომ არის, ასე ვთქვათ, იურიდიული განათლებით და ასეთი ხერხი ვიხმარე მე. მიუმართე მთელ საქართველოს ტელევიზიით. აი ვინც კი იპოვის მის თანაკურსელს, ან თუ გამოჩნდება რომელიმე მისი თანაკურსელი, გაუმასპინძლები ყველაზე მაგარ რესტორანში კარგი სუფრით მეთქი. ველოდე ერთი კურსელიც კი არ აღმოჩნდა თადუმაძისა მთელი ანდოის განმავლობაში და
ავდექი და მთელი ეს სუფრა მოვიტანე პარლამენტში და ეს არის ეხლა პარლამენტის მეხუთე სართული, სადაც უმასპინძლდები, ასე ვთქვათ, კოლეგებს, ჟურნალისტებსა და ასევე ყველას, ვინც იმ დღეს მოვიდა პარლამენტში. ხო, შემდეგი ფოტო ვნახოთ თუ შეიძლება. ისე სხვადასხვა რაც ამ Facebook-მა ესტროლები გაშიფრა, დავისვენე რა. ესე იგი აი დღეში ერთი მოდიოდა ნიაღვარი. ნიაღვარი ასეთი დახატების ფოტოების ლანძღვა, გინება. ამ შემთხვევაში ეს გააკეთეს ჩემს საწინააღმდეგო როგორც ნეგატივი. გასაბრაზებლად გააკეთეს. აი ალბათ არ ვიცი ახლა რა შინაარსი უნდა ჩადო აი ამ ემასთან ვაქვი ახლა მერთებთან ვინადგას ან რაღაც ასე მოვიდეთ, მაგრამ საინტერესო რა იყო, იცით, კომენტარებში. აი ამ ოცნების ამ ბოტებმა დაიჯერეს, რომ ბიტლსები ერთდროს 5 იყო. კი ბატონო. და მე რომ 4 უნდა ჩადა. აი ესო მათიო მეხუთეო რომან გოცილიძეს გავსო. და კიდე კარგი რომ მოიცილეს დავიდანო. ეს არის საინტერესო ფოტო ძალიან. ანუ ორი ვერსია ფოტოს, ერთი თქვენ რო სელფს იღებთ. ეს ჩემი კატაა. ეს მე ვარ. და ეს მართლა თქვენი კატაა, ხო? მართლა ჩემი კატაა და ესე იგი პარლამენტში ოცნების დეპუტატების 99%-მა მის სელფის გადაღება ვერ ისწავლა და აგერ ჩემი კატა შეხედეთ. სხვადასხვა ყავს კატა, რომელიც წერს პოსტებს. მაგრამ მას შემდეგ რაც დეპუტატი გავხდი 4 წელიწადი შეწყვიტა პოსტების წერა, იმიტომ რომ ფიქრობს რომ ვაი და ვავნო ეხლა ჩემს პატრონს, თორე აი ძველი პოსტები რო ნახოთ კატის პოსტები. აი ძალიან მაგარი პოსტები იყო. აი შეიძლება რა ვიცი, Facebook-ში ნახეთ ძველი პოსტები. შემდეგი ფოტო ვნახოთ თუ შეიძლება კიდე. აი ეს არის ჩემი კატა. ეს რაღაც გაუცებული რა უყურებს პარლამენტის სტომას გახარიას გამოსწორს. გადამერია კატა. იმ სურათმა მე რო სელფს ვიღებ. ის სურათი რითი არის საინტერესო იცით? ისე მოეწონათ რომ სოფლიოს 100-მა ტელევიზიამ წაიღო 25 მილიონი ნახვა ჰქონდა და ბიონსესთან ერთად გაუშვეს ეს ავსტრალიის MTV-ში. ეხლა შედით YouTube-ში შედით და ნახავთ აქეთ. შეიძლება არ არის გამორიცხული რომ გრემის ან ოსკარების დაჯილდოებაზეც გიხილოთ. ოღონ ბიონსესთან რატო გაუშვეს? ის ძალიან სასაცილო მომენტი მოხდა. ხოცი და ახლა შვილი რო შეეძინება აი ამ იმას რა ქვია ვარსკვლავებს 1-3-4 თვე მალავენ. და აი პირველად მაიკ ჯექსონმა ბავშვი რო ისა ფანჯიდან აჩვენა კინაღამ მას ჩასვეს ციხეში გახსოვთ რომ სარისკოდ ასე თქვა დაჩვენა აივნიდან. ხო და 1-3 თვე მალავენ რომ ბავშვი გალამაზდეს და ბიონსეს ბავშვი იმავე დღეს მამამისმა გადაუღო სურათი და დადო იმაში ქვია Facebook-ზე. ამიტომ აჩვენეს ჩემი ის რომ აი როგორ შეიძლება ქვია ტელეფონი გამოიყენო არა დანიშნულების მიხედვით. ამიტომ კი შაყირი იყო, მაგრამ კი მოიარა მთელი მსოფლიო. კი ბატონო. შემდეგი სურათი ვნახოთ. ჩვენ დავაფასეთ თქვენი ღვაწლი. ეს ბატონო რომან და 200 ლარიანზე არის თქვენი კარიკატურული ფოტო, ასე რომ ვთქვათ, როგორ მოგწონთ? არა, იდეა მომწონს ძალიან. და რატომ მომწონს იცით? ჩვენს ფულზე არიან ან მეფეები, ან პოეტები. აი ეს არის. ან მეფეები, ან პოეტები. თანაც ახლა ვირუსია, თანაც ეკონომიკა ვითარდება იმის ქვეყნებში, რა ქვია, მაგალითად შვედეთში და სკანდინავიის ქვეყნებში ფაქტობრივად ნაღდი ფული არ გამოიყენება და ელექტრონულ ფულზე გადადიან. ამიტომ რაღაც უნდა ვაჯობოთ ვინმეს. ფულზე ყოველწლიურად უნდა იყოს გამოსახული იმ პერიოდში მნიშვნელოვანი ადამიანები. აი ყველაზე დიდი სპორტსმენი, ყველაზე კარგი პოლიტიკოსი, რა ვიცი, მე რა ნიშნები მომარჩიეთ ახლა. დღეს მომავედი თქვენთან სტუმრად. დამსახურება თქვენი ზოგადად ამ ფულის შექმნაში, ამ 200 ლარიანზე არის ჩემი ხელმოწერა. სხვადასხვა უკან არის მეორე მხარეზე სოხუმის სურათი და ის რომ ჩვენი ქვეყნის ერთი დიდი და ულამაზესი კუთხე არის ოკუპირებული სხვადასხვა პოლიტიკური ფული იყო, ხოლო მეორე მხარეზე არის კაკუცა, რომელიც დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი. ამიტომ 200 ლარიანი იყო სულთა პოლიტიკური ფული, შესრულების ტექნიკითა და დიზაინით იყო ულამაზესი, დაცვა იყო უმაღლესი და 2007 წელს ეს ფული აღიარებული იქნა მალაიზიაში კონკურსზე, როგორც მსოფლიოში ნომერ პირველი ფული. ახლა კარგი ფული ყო მე ვყრიდი.
ხო, რაღაცა, არა, ვერსიები მქონდა, მეც რაღაცა აი მაგალითად შეიძლება. ვინ შეიძლება და დაუშვათ წლის ადამიანი მაგალითად, ვინ რომელიღაც ის ადამიანი. კი ბატონო, ტალახაძემ აწია 500 კილოგრამი, დავახატოთ 500 ლარიანზე. მინდოდა მაგალითად 400 ლარიანზე დამეხატა ღარიბაშვილი. მაგრამ რატო 400 ლარიანზე? რაღაც მაღალ კუპიურაზე მინდოდა, მაგრამ 40000 დოლარიანი საათი უკეთი 400 ლარიანი როგორ ვაკადრო? ხო, რა ვიცი. ხო, და ეს კაი იდეა მომაწოდეთ. მაშინ შეიძლება საერთოდ შეიცვალოს კონცეფცია. დავახატოთ ქართული ოცნების სახეები, ივანიშვილი დაწყებული, კობახიძე დამთავრებული. ამ ფულს არავინ მოკიდებს ხელს. ყველა გადავა ელექტრონულ ფულზე. ფულის ბეჭდის ასე თქვა სახსების დაგვეზოგება და არავითარ რისკი არ იქნება ან არც ინფექციის გადადება და სოფლიოში ერთადერთი ქვეყანა ვიქნებით უკვე რომელიც ბლოკჩეინებზე და ელექტრონულ ფულზე გადავიდა და არა ქაღალდის ფულით და იქნება მხოლოდ საწყობში ქართული ოცნების ასე თქვა სავალალო სახეებით ასე თქვა გამოსახული. ის იდეაც კარგია, მაგალითად სანდრო ბრეგაძე დავახატოთ ქაღალდის ლარიანს ოღონდ, იმიტომ რომ არც ერთი აღარა მიმოქცევაში. ფიროსმანია მოვიღოთ და სანდრო ბრეგაძეს დავახატოთ ლოგიკა რა უნდა იყოს ამაში. 12 ლარიანი რო გავაკეთოთ? არა, მაშინ არა, თუ მაინც და მაინც სანდროზია საუბარი, მაშინ ახალი ფული შევქრათ, ნახნახევარი ლარი. ქაღალდის ნახნახევარი, როგორც ის ძენი კაცი იტყოდა. ისედაც ნახევარი რო იყო, მოკლელი იყო. აი შუაში გაჭირ ნახნახევარი და უნდა დავახატოთ, ესე იგი ნახნახევარი მარშით რუსეთისაკენ. აი და ახლა ასე წარწერა უნდა იყოს მეორე მხარეს. ესეც კარგი იქნება, იმიტომ რომ ამას არავინ არ მოკიდებს ხელს და ფაქტობრივად ფულის დაგვეზოგება ბევრი დასაბეჭდი არ გვიქნება, მაგრამ სიმბოლურად იქნება ძალიან კარგი. რუსეთისთვის მაგალითად მეორე მაგალითად 37 ლარიანი გავაკეთოთ და დავახატოთ ირმა ინაშვილი, ან პატრიოტ ალიანსი ზოგადად. ის სიმბოლურად რაც ღირდა გადაფრენა მოსკოვში. ადრე. კარგით, კი ბატონო. ამ შეზღუდვებს თუ იცავთ ზოგადად? არა, თავი დამცავი ნიღაბია და ეს ნიღბები ახლა პარლამენტში დღეს თურმე აპირებენ 100 ლარიანი ჯარიმის შემოღებას თუ ნიღბით არივლი და ნიღაბი ღირს ლარნახევარი ერთი პურის ფასი ღირს ნიღაბი და როგორ უნდა შეიძინოს სოციალურად დაუცველმა და ღარიბმა ადამიანმა, ამიტომ მთავრობამ ეს ნიღბები უნდა დაარიგოს და თუ გვინდა რომ მართლაც თავიდან აცილებული იყოს ვირუსის გავრცელება, ის ფული აი ამ რაღაც კორუფციულ სქემებში კი არ უნდა ჩადოს, რასაც ევროპა და ამერიკა გვაძლევს, არამედ პირველ რიგში თუნდაც ელემენტარული მსგავსი თავდაცვითი საშუალების უზრუნველყოფა. ჩვენ დეპუტატებს გვიკეთია. ხალხი ნიღაბმა კაი რაღაცა გამახსენა. გამოუშვეს საშინელი ნიღაბი, ხო იცით ქართული ნიღაბი. რაღაცა უკვე არ არის მოხსნეს და სოლიდარობის ნიშნად მივედით ბიუროს სტომაზე კინოდარბაზში ატარებენ დისტანცია ძალიან დიდია, 3 მეტრი დისტანცია და ყველას თეთრი ნიღბები, პატრიოტული ქართული ნიღბები. მე მაქვს ძალიან კარგი დიდი ნიღაბი, ზივარასი შორს და შემოდის ესა მდინარაძე და ყაველაშვილი. გამარჯობა ბატონ რომან, ესალმებიან. ხო და ნიღაბში ვარ და ხმა შევიცვალე და ვეუბნები რომ რომანი არა ვარ, ნუკრი ვარ, კანთარია. ვაიმე ნუკრი, როდის გაიპარსე წვერები, როდის მოასწარი. პანდემიის გამო, ალბათ ვირუსის გამო. ანუ ხანდახან აი ასე თქვათ ამ შეზღუდვებზე ახლა რას ფიქრობთ, რა გვეშველება, ბატონო, ახლა რესტორნები, მოლები და მაღაზიები გაიხსნა, რესტორნები იხსნება. ძალიან სერიოზული ზიანი შეიძლება მიადგეს ამ ჩვენი იმის ეპიდემიის მერე ქართული ტრადიციების პოპულარიზაციას მსოფლიოში. და რატომ? ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა თავისუფლების მოედანზე, გამოვიდა და თქვა რომ მსოფლიოში ცივილიზაციის ნომერ პირველი მონაპოვარი არის ქართული სუფრა. გახსოვთ ხო? ქართული სუფრა სმაჭამა თამადა. და ეს აიტაცა ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა გაუწია ამ თემას ლობირება და მთავრობამ მიიღო დადგენილება და პატენტეს ქართული სუფრის ჭხილებში პურობის წესების ასე ვთქვათ შეყვანა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების სიაში. ოღონდ ამაში ეს კი არ შედის, აქვეა საჭმელი და სუფრაზე რაც დევს, ღომი, ელარჯი, რაღაცა ხაჭაპური საცივი, ეს დაპატენტებულია ისედაც როგორც ქართული ეს ცალკე. აქ სუფრა არის როგორც ასე ვთქვათ რიტუალი.
და რა არის ახლა რიტუალი სადღეგრძელოების რიგითობა, რიტუალები თამადის წესი, ყანწი და ახლა ამ ვირუსობის პერიოდში თამადა რო ყანწს დალევს და რომ გადააწვდის სუფრის წევრებს. აი ყველა ვინც აი ამ ერთი ყანწით დალევს, ეს ხალხი 14 დღიან კარანტინში უნდა მოათავსო მეორე დღეს. წარმოგიდგენია ახლა ქართულ სუფრას რა დიდი დარტყმა მიაყენა აი ამ იმან რა ქვია კორონავირუსმა. უფრო მეტიც. მე აი ეს თასი ხო არის აი ეს ხო არის რეცხება ლამპიშუშა ხილის ისა რა ქვია აი ეს ვაზით ხილის ვაზა თუ რაღაცით დალევა. ანუ ამ რიტუალებმა ფაქტობრივად ჩაგვიშალა ქართული სუფრის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის იუნესკოში დარეგისტრირების ასე ვთქვათ პროცესი. მოკლედ რა ვიცი კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ბატონო რომან რომ გვესტუმრეთ საინტერესო ადამიანი ბრძანდებით ყოველთვის ასე მოწოდების სიმაღლეზე ძალიან დიდი მადლობა მაგრამ ეხლა თქვენ ერთჯერ გამოიყენეთ ორი სიტყვა ეს საინტერესო ხო აი ნეტავ ეს არ გეთქვათ რა რატო იცით რა თქვა ნიცშემ საინტერესო ადამიანები სამოთხეში ვერ მოხდებიანო აი როგორ გინდოდათ ახლა ჩემთვის რაღაც ესე კომპლიმენტი და ორჯერ საინტერესო ხო და მე კიდე ნიცშეს ზოგიერთ ვკითხულობ მე ორი ადამიანი ვკითხულობ ნიცშეს საქართველოში დიახ ერთი ის და მეორე მე ხო და აი კარგად მახსოვს ნიცშედან ახლა ზარატუსტრასთან არის ეს რომ საინტერესო ადამიანები სამოთხეში ვერ მოხდებიან და აი ესე ასე ნაწყენი გამიშვიმე ახლა არა ბატონო რომან მე 100 წლის მერე მინდა გისურვოთ რომ მოხდეთ სამოთხეში ამიტომ მე საინტერესოს წავიღებ უკან ამ შემთხვევაში ჩვენი სტუმარი იყო უინტერესო ბატონი რომან გოცირიძე მინდა გითხრათ ვირბასო ხალბატონებო და ბატონებო დღეისათვის სულ ეს იყო მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით უბრალოდ შეგახსენებთ რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ 4 შაბათს საღამოს 10 საათზე რუსთავი 2-ის ეთერში შევხვდებით კარგად ბრძანდებოდეთ